დღეს ბათუმის ხუთი საბავშვო ბაღი სარემონტო სამუშაობის გამო დაიხურა. საუბარია მე-16, მე-17, მე-18, 23 და 24 ბაღებზე. ის აღსაზრდელები, რომლებიც სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი ან დემბილი სტატუსის მქონე ოჯახებს წარმოადგენენ, მიმდებარე ბაღებში განაწილდებიან. იგივე პირობა გავრცელდება მარტოხელა დედების და ომის ვეტერანთა შვილებზე. მომდევნო ეტაპზე ალტერნატიულ ბაღებში ის აღსაზრდელები განაწილდებიან, რომლებიც წელს სასკოლოდ ემზადებიან. საღვთო პროცესის შეწყვეტა და ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელის განცხადებით სამშენებლო კომპანიებს უკავშირდება. ნატალია ზაქარიაშვილის თქმით, კომპანიის ნაწილმა დაწყებული სამუშაო არასრულფასოვნად შეასრულა, ნაწილმა კი სამუშაოები ბოლომდე არ მიიყვანა. წლის 16 მარტს სარემონტო სამუშაოებთან დაკავშირებით ხუთ საბავშვო ბაღში შეწყდება სამგზდელო პროცესი. ოთხ ბაღში სამგზდელო პროცესის შეჩერებასთან დაკავშირებით სარემონტო სამუშაოებს შეასრულებს მერიის კეთილმოწყობის სამსახური, ხოლო მე-18 საბავშვო ბაღის სარემონტო სამუშაოებს შეასრულებს ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანება. სოციალურად დაუცველები, მარტოხელა დედები, ომში დაღუპული ოჯახის შვილები, მრავალშვილიანები გადანაწილებული იქნებიან ახლო მიმდებარე საბავშვო ბაღებში.